და შევეხოთ თქვენს გადაწყვეტილებას ქართული ეცნობის დამფუძნებლის ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის ჩამორთმევასთან დაკავშირებით. მე უღლეს თავისთავად ეს ერთად განვიხილავ ამ მოქალაქეობის ჩამორთმევას. ფიქრობ თუ არა ეს იყო ეს გადაწყვეტილება იყო სამართლებრივად გამართული და კანონიერი? სამართლებრივად სწორი რომ იყო, ამაში კი რა თქმა უნდა. თუ არ ფიქრობთ რომ თქვენი უზენაესი სასამართლოში გადასვლა ერთგვარად რეპუტაციას შეულახავს საქართველოს უზენაესი სასამართლოს და ინსტიტუტს, რადგან თქვენს გადაწყვეტილებაზე საზოგადოებამ ჩათვალა რომ ეს იყო უსამართლო? ფიქრობ რომ არ იქნება, ეს არ იმოქმედებს რეპუტაციაზე. მოსარჩელე ივანიშვილი, მოსარჩელე ხვედელიძე, მისი მეუღლე. ორივეს გააჩნდა რუსეთის ფედერაციის მოქალაქეობა. მოსარჩელე ხვედელიძეს ასევე გააჩნდა საფრანგეთის მოქალაქეობა. შემდგომში მიმართეს საქართველოს პრეზიდენტს, რომ მიენიჭებინა მათთვის საქართველოს მოქალაქეობა. განაცხადში დაფიქსირდა ორივე მოსარჩელის შემთხვევაში, რომ ორივე არიან რუსეთის ფედერაციის მოქალაქეები. პრეზიდენტმა მიანიჭა საქართველოს მოქალაქეობა საგამონაკლისო წესით ორივეს. 2011 წელს პრეზიდენტმა ორივეს შეუწყვიტა მოქალაქეობა. და რა საფუძვლით? მოსარჩელე ივანიშვილს იმ საფუძვლით, რომ საქართველოს მოქალაქეობის მინიჭების შემდეგ მიიღო საფრანგეთის მოქალაქეობა. და მაშინდელი კონსტიტუციური ჩანაწერი და ასევე ორგანული კანონით მოქალაქეობის შესახებ ეწერა, თუ საქართველოს მოქალაქე შემდგომში მიიღებს უცხო ქვეყნის მოქალაქეობას, მას შეუწყდება საქართველოს მოქალაქეობა. ის მაშინდელი ხელისუფლების ვიცით ხო როგორ მოქმედებდა ის ხელისუფლება და მათი ასე თქვა გადაწყვეტილება თითქმის განახორციელეს სასამართლოში. უხეშად ვიტყვი გააპრავეთ ეს ასე ვთქვათ მათი გადაწყვეტილება. თქვენი აი დღევანდელი აი გამოსtildeებიდან რომელიც ამ წლების მანძილზე და თქვენ ახსენეთ რომ პრინციპში სხვაგან არც კი ყოფილიხართ თითქმის მთელი თქვენი კარიერა სასამართლოში მოღვაწეობას დაუთმეთ. აი როგორ ფიქრობთ ამ გადასახედიდანაც იგივეს გამოიმეორებდით? ეს რომ მოქმედებდეს ის კანონმდებლობა რაც მაშინ იყო, დღესაც იგივე გადაწყვეტილებას მივიღებდი, ვინაიდან ის იყო სამართლებრივად სწორი კონსტიტუციასთან და კანონოს სხვა კანონებთან შესაბამისი. თქვენი გადაწყვეტილება იყო დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი? არ იყო არანაირი ზეწოლა და არავისგან არ იყო მითითება რომ ეს გადაწყვეტილება მიიღოთ? არავითარი ზეწოლა ამაზე ამის თაობაზე არ ყოფილა. ზეწოლა არ ყოფილა. ზეწოლა რო ყოფილიყო, მე მოსარჩელე ხვედელიძეს დაუკმაყოფილებდი სარჩელს.